ფეროშენადნობების ქარხანა, მინაპლასტმასისა და სპირტის სახდელის საწარმოების სამი მსხვილი პროექტი, რომლის მშენებლობა ჰუალინგის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში თითქმის დასრულებულია და ოპერირებას წელს დაიწყებს. ჯამში კი რამდენიმე მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. გახსნიდან 3 წლის განმავლობაში 36 ჰექტარის ფართობის მეოთხედი უკვე ათვისებულია. რამდენად დამაკმაყოფილებელია ინდუსტრიული ზონის მენეჯმენტისთვის ეს მაჩვენებელი და რამდენად პერსპექტიულია თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ბიზნესი საქართველოში უმსხვილესი რეგიონული პროექტების მათ შორის აბრეშუმის გზის განხორციელების ფონზე. თემაზე სასაუბროთ სონი ბლაძე, ჰუალინგის თავისუფალი ეკონომიკური ზონის ხელმძღვანელი გვერდდება. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მინდა საუბარი დავიწყოთ იმ მიმდინარე ახალი პროექტებით, რომლებიც უნდა გაიხსნას წელს უკვე. როგორი არის მოლოდინი, რა დამატებით ღირებულებას შექმნიან ეს პროექტები? მოგესალმებით, ანა, უპირველეს ყოვლისა მინდა მოგილოცოთ დღესასწაულები. რაც შეეხება ჰუალინგის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას, პირველ რიგში მოკლედ შევაფასებდი 2017 წელს. ჩვენ ამ წელს მოვიზიდეთ დაახლოებით 60 კომპანია, რაც ორჯერ მეტი ციფრია 2016 წელს მოზიდულ კომპანიებთან შედარებით. ეს ძირითადი პროექტები, რომლებიც უკვე გაშვებულია, ეს არის ხისა და ხის მორების გადამუშავების სრული ციკლი, რომლის შედეგადაც იწარმოება ისევ როგორც ხის სხვადასხვა პროდუქცია, ასევე ავეჯი და მატრასები, ასევე ფუნქციონირებს ქვის გადამამუშავებელი ქარხანა თისში. დასრულდა ფარმაცევტული საწყობის მშენებლობა აზერბაიჯანული ინვესტორის მიერ და უკვე გაშვებულია ფუნქციონირებაში. ასევე დასრულდა ეგვიპტური ინვესტიციით სატვირთო მანქანების საჰაერო ფილტრების მწარმოებელი ქარხნის მშენებლობა და ეს პროექტიც უკვე გაშვებულია. რაც შეეხება თქვენს მიერ დაანონსებულ პროექტებს, ეს პროექტები პრინციპში ჩვენ 2017 წელს გავაფორმეთ და მათი ტექნოლოგიური მომზადების პროცესი ახლა მიმდინარეობს და შეიძლება ითქვას დასრულების ფაზაშია. ეს არის სპირტის სახდელი ქარხანა, სადაც ინვესტორი გახლავთ ესპანელი ბიზნესმენი, რომელიც ახორციელებს დაახლოებით $5 მილიონ მეტის ინვესტიციას. ეს არის საკმაოდ მასშტაბური პროექტი, თავისი ლაბორატორიით, თავისი სახდელი აპარატებით, რომელიც განთავსებულია დაახლოებით 4000 კვადრატულ მეტრზე. ინფრასტრუქტურა შექმნა ჰუალინგმა თისში, თვითონ გაარემონტა და გადასცა ინვესტორს მოხმარებისთვის. მეორე პროექტი, რომელიც ახსენეთ, ეს არის მინაპლასტმასის არმატურის მოდულების წარმოება, რომელიც ქართულ-აზერბაიჯანული ერთობლივი საინვესტიციო პროექტია. ეს არის ერთგვარი ნოუ-ჰაუ სამშენებლო მიმართულებით და ამ პროექტის ფარგლებში ნაწარმოების პროდუქცია გავა ექსპორტზე. მესამე პროექტი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ჩინური ინვესტიციით ფეროშენადნობთა პროდუქციის წარმოებელი ქარხანა, კერძოდ სილიციუმის ქარხანა, რომელიც დაახლოებით 1 წლის მანძილზე ვითარდებოდა. პროექტი დასრულების ეტაპზეა, ინვესტიცია რამოდენიმე მილიონ დოლარს შეადგენს და პროექტში დასაქმდება დაახლოებით 100-120 ადგილობრივი მუშახელი. ჯამში რა ზომის ინვესტიცია არის განხორციელებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონის შექმნიდან დღემდე ჯამურად ყველა კომპანია? პრინციპში შეიძლება ჩვენ დავყოთ ორ ნაწილად. ეს არის ინფრასტრუქტურაში განხორციელებული ინვესტიციები უშუალოდ ადმინისტრატორის, ანუ ჰუალინგის მიერ, რაც დაახლოებით შეადგენს $30 მილიონ. და მოზიდული ინვესტიციები? რაც შეეხება მოზიდულ ინვესტიციებს და ინვესტორის მიერ განხორციელებულ, ასე ვთქვათ, ინვესტიციებს, ეს დაახლოებით $10 მილიონ შეადგენს ამ ეტაპისთვის. თუმცა ეს ასე ვთქვათ, რუტინული ყოველდღიური პროცესია, იმიტომ რომ ჩვენ საუბარი გვაქვს სხვა მრავალწვრილ პროექტთან დაკავშირებით, როგორც ინვესტორების მხრივ, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ინტენსიურად ვავითარებთ ინფრასტრუქტურას, რომ მივცეთ ის კომფორტი ინვესტორებს, რაც ჭირდებათ პროექტების გასაქმებაში. რამდენად რთულია ინვესტორების დარწმუნება, რომ შემოვიდნენ და ჩადონ საკუთარი ფული აქაურ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში? ან რა არის ის ხელისშემშლელი ფაქტორები, რაც აბრკოლებთ? რთული ნამდვილად არის, იმიტომ რომ ჩვენ საერთო ჯამში ვსაუბრობთ ინვესტორზე და ინვესტიციაზე, სადაც არა მარტო რეგიონული მასშტაბით, არამედ გლობალური მასშტაბით არის ძალიან მჭიდრო კონკურენცია ქვეყნებს შორის, ხო? ჩვენ ამისთვის ძალიან სერიოზულ სამუშაოებს ვაწარმოებთ, როგორც ასე ვთქვათ, ბექ-ოფის სამუშაოებს, ისე პირდაპირი კონტაქტები
მარკეტინგული და გაყიდვის არხები, კონტაქტების დამყარება, ძალიან ბევრს მოგზაურობთ უცხოეთის მიზნობრივ ბაზრებზე. ხდება სელექცია იმ ქვეყნების, რომლებიც ჩვენ თვლით, რომ უფრო მეტი რესურსი აქვს და უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს იმისა, რომ მოვიზიდოთ ქვეყანაში. პირველ რიგში ჩვენ გვიწევს საქართველოს წარდგინება, ასე ვთქვათ, საქართველოში მიმდინარე რეფორმების წარდგინება, საქართველოში არსებული სიტუაციის წარდგინება და შემდგომ დამატებით ამისა ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ ის პირობები, ის კომფორტი, ის პაკეტი პროდუქტებისა თუ სერვისებისა, რაც განგვასხვავებს, ასე ვთქვათ, სხვა ჩვენი კონკურენტებისგან და ასევე ის ფასები განგვასხვავებს ამ ეტაპზე. ჩვენი ძირითადი მისია ამ ეტაპზე არის ის, რომ ვაჩვენოთ ინვესტორებს, რომ პირველ რიგში ქვეყანაში არის სტაბილური გარემო, დაცულია ინვესტორი ყველანაირად. არსებობს სერვისების ფართო სპექტრი, რომელიც ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ, მიკროდონეზე ვსაუბრობ უკვე ჰუალინგში თვითონ, რომელიც უჩენს, ასე ვთქვათ, იმ გზნობას ინვესტორს, რომ იგი მხარდაჭერილია და ეს სერვისები მოიცავს ყველაფერს აბსოლუტურად. ანუ ჩავთვალოთ, რომ ქართველი მიდის უცხოეთში და იქ იწყებს ბიზნესს, მას სჭირდება ყველანაირი მხარდაჭერა სტარტაპიდან, დაწყებიდან ოპერაციების გაგრძელებამდე, ასე ვთქვა და ჩვენ ვცდილობთ, რომ ის ყველა დახმარება აღმოჩნდეს. ეს იქნება ტექნიკური დახმარება, ინფრასტრუქტურული დახმარება, იურიდიულ საგადასახადო კონსულტაცია, HR მიმართულება, ასე ვთქვათ, ადამიანური მაშინ არის ნეგატიური ფაქტორები, რასაც ასე ფრთხილით ეკიდებიან ინვესტორები და შემდეგ ეს ერთგვარად აფერხებს მათ გადაწყვეტილების მიღების პროცესს. რამდენად შეიძლება ეს ნეგატიურად ჩაითვალოს, ეს არის დაბალი ცნობადობა საქართველოს ზოგადად. ეს განსაკუთრებით ეხება ისეთ მძლავრ სამრეწველო ქვეყნებსა და რეგიონებში, როგორც არის სამხრეთ-აღმოსავლეთი აზია, ცენტრალური აზია, ჩინეთი, ინდოეთს გულისხმობ ძირითადად. და ეს არის ძირითადად ის დამაბრკოლებელი ფაქტორი და ასე ვთქვათ, დროში გაწელვადი ფაქტორი, რომელიც აყოვნებს პროცესების სწრაფ განვითარებას. ეს უშუალოდ აისახება ჩინურ ბაზარზეც, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩინეთთან ჩვენ გვაქვს ენობრივი ბარიერი, გარდა ამისა, მათ ძალიან დიდი დრო ჭირდება ამ პრაქტიკამ, ჩვენმა პრაქტიკამ ამ 2 წლის განმავლობაში, 2 წლის ფუნქციონირების განმავლობაში აჩვენა, რომ მათ ძალიან ასე ვთქვათ, ნაკლები ნდობა აქვთ პირველ რიგში და პირველ რიგში საკითხებს გრავენ ისიც, როგორც მაგალითად, როგორი არის პოლიტიკური ურთიერთობა რუსეთთან, რომელშიც ისინი გარკვეულები არ არიან, რამდენად დაძაბულია და რამდენად შეიძლება ეს აისახოს სტაბილურობას. გასაგები. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ამოქმედა 1 იანვრიდან ჩინეთთან. შეთანხმების გაფორმების პროცესში ხშირად კეთდებოდა განცხადება ხელისუფლების მხრიდან, რომ ეს გარკვეულწილად ახალისებს ჩინურ საწარმოებს, რომ შემოვიდნენ და თქვათ აქ დაიწყონ წარმოება და მე გამოიყენონ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმები სხვა ქვეყნებთანაც, რაც საქართველოს გააჩნია, მათ შორის ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკებები ინდოეთთან. თქვენ რამდენად ხედავთ ამ შესაძლებლობის რეალობას არსებული გამოცდილებიდან გამომდინარე, რამდენად შეიძლება ველოდოთ ჩინურ კომპანიებს საქართველოში წარმოების დასაწყება? იცით რა შესაძლოა? პირდაპირ ფისკალური ეფექტი ინვესტორისთვის თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებას ჩინეთთან არ აქვს. რატომ? იმიტომ რომ თიშში შემოტანილი იმპორტირებული ნედლეული პროდუქცია ისედაც განთავისუფლებული იყო გადასახადებისგან. მე აქ უფრო გამოვყოფდი, ასე ვთქვათ, იმიჯურ და არა მხოლოდ თიშში, ზოგადად ქვეყანაც იგულისხმება. კი, რა თქმა უნდა, ეს უპირველეს ყოვლისა უკვე იმკის თავის, ასე ვთქვათ, პროდუქცია, იმიტომ რომ ამის დაანონსება უკვე იწვევს ჩინელი ინვესტორების გააქტიურებას საქართველოში და მათ შორის თიშში შედარება არ არის იმ დინამიკის, რაც ადრე იყო და ეხლა რასაც ქვია ჩინური ინვესტორების, ბიზნესმენების საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით. ჩვენ ეხლა მაგალითად ძალიან საინტერესო პროექტთან დავიწყეთ მოლაპარაკებები და ჩვენი დიდი სურვილია, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ჩინელი ინვესტორი სურს საქართველოში და უშუალოდ თავისუფალ ზონაში პლასმასის გრანულების წარმოება. რა არის მთავარი ხიბლი ამ პროექტში, რომ ნედლეულად გამოიყენება პლასმასის ნარჩენები. ჩვენ
ну ხა პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ამ საქმის დეტალები არ ვიცით, მაგრამ იდეა არის რომ პლასმასის ნარჩენები შეგროვდეს საქართველოში, რაც ანუ ნარჩენების გადამუშავება, რაც ხელს შეუწყობს მნიშვნელოვნად და ჩვენ ეხავ გეგმათ უკვე ამ დღეებში მრავალი სხვილი ქალაქის საქართველოში მუნიციპალიტეტებთან შეხვედრას, გარემოსდაცვის სამინისტროსთან შეხვედრას და ამ პროცესის დაძვრას. გასაგებია. ასევე გეკითხავთ ბოლოს ჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან მოკლედ რა რეკომენდაციები გექნებოდათ მთავრობასთან რეგულაციების ნაწილში გამომდინარე იმ გამოცდილებიდან, რასაც აწყდებით ინვესტორებთან ურთიერთობის პროცესში. იცით რა, ჩვენთვის პრინციპში პრობლემად რჩება ის საკითხი, რასაც ქვია თვითონ ნედლეულის შეტანა საქართველოს ტერიტორიიდან თიში გადამუშავების მიზნით, ნედლეულის და ძირითადი საშუალების შეტანას, რომელზედაც 2012 წლის შემდგომ არსებობს 4%-იანი გადასახადი, რომელიც ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ზედმეტი ტვირთი, აბსოლუტურად ზედმეტი ტვირთი ინვესტორისთვის, ვინაიდან ინვესტორი როდესაც შემოდის, ეს იქნება თვითონ ჩვენ ჰუალინგი, რომელიც აშენებს ინფრასტრუქტურას თიში ინვესტორებისთვის, თუ უშუალოდ ინვესტორი, მათ უწევთ დამატებითი 4%-იანი, ასე ვთქვათ, ტვირთი გადასახადი იმ ძირითად საშუალებებზე თუ სამშენებლო მასალებზე თუ ნედლეულზე, რომელიც უნდა შევიდეს გადამუშავების და ექსპორტის მიზნით. აბსოლუტურად ალოგიკური გადაწყვეტილებაა და ჩვენ პრინციპში ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს კოორდინაცია, უკვე გაიმართა შეხვედრა დეკემბრის ბოლოს ფინანსთა სამინისტროში და ველით რომ ეს პროცესი წინ წაიწევს. გარდა ამისა არსებობს ტექნიკური ხასიათის საგადასახადო სამართლებრივი პრობლემატიკის ჩამონათვალი, რომელთანაც დაკავშირებითაც ასევე გვაქვს კოორდინაცია, მოლაპარაკებები და ველით რომ ჩვენ უკვე წლის დასაწყისში ამ პრობლემასაც მოვევლება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის სოსონ იბლაძე, ჰუალინგის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ხელმძღვანელი გახლდათ ჩვენი სტუმარი.